ჩემი თავი ახლა აქცენტი არის ის რომ საქართველოში ესე იყო არ არის არაპრივილეგირებული რეგიონები და თბილისში არ არსებობს არაპრივილეგირებული რაიონი არაპრივილეგირებული უბანი წინა ყველა იდეოლოგია ყველა მთავრობის ეფუძნებოდა რომ არსებობს პრივილეგირებული უბნები პრივილეგირებული ხალხი პრივილეგირებული ოჯახი და ყველა დანარჩენები ჩვენ მე მახსოვს პირველად 80-იან წლებში მე და დედაჩემ ბინა მივიღეთ ჩვენ ოჯახმა მიიღო ბინა მუხიანში და ჩამოვედით დიდი გაჭირვებით ვიპოვეთ ეს ადგილი დავჯექით მეცხრე სართულზე ჩვენი კორპუსი და ვიფიქრეთ რომ ცხოვრება ნამდვილად დამთავრდა ჩვენთვის გარშემო არ იყო არაფერი აღარ ვლაპარაკობ რომ ამ კორპუსში დაავიწყდათ მაშინ წყლის შეყვანა და დენისაც კი მაგრამ იმის შემდეგ რა თქმა უნდა ყველაფერი შეიცვალა ყველაზე დინამიურად თბილისის რაიონებს შორის ვითარდებოდა ბოლო წლებში სწორედ გზანი მაგრამ ეს არ იყო მთავრობის დამსახურება მთავრობამ გამოიყვანა გზები ეს ნაწილობრივ მთავრობამ კარგი რაღაცები გააკეთა იმიტომ რომ ადრე გზა როგორი იყო გზანის თქვენს კარგად გახსოვთ ნაგავსაყრელზე გადატარილი გადახრილი გუდრონი ასფალტის ნაცვლად და ის ნაგავსაყრელმა ნაგავმა თანდათან ისევა მოიწედა გზა წაიღო რა თქმა უნდა ჩვენ გავაკეთეთ გზები რა თქმა უნდა ჩვენ გადავწყვიტეთ დენის პრობლემა, გამრიცხვენიანების პრობლემა, გაზიფიკაციის პრობლემა, თავარი აქცენტი, მათ შორის თბილისის განვითარებას, ეს არის მთელი თბილისის განვითარება. თქვენ ნახეთ, როგორ გავაკეთეთ თბილისის ცენტრი. არც ერთ პერიოდში საქართველოს ისტორიის ერთ-ერთი ადაღებულ 5 წელიწადში ამდენი არ აღშენებულა თბილისში, რამდენიც აღშენდა ბოლო 5 წელიწადში. ამას ვერავინ ვერ აკვირდებს ეს თქვენს. და შემდეგ ორ წელიწადში უნდა აღშენდეს იმაზე მეტი, ვიდრე რა წინა 5 წელიწადში, იმიტომ რომ ეს არის ჩვენი ვალდებულება, სხვანაირად შანსი არ გვაქვს. თავარი სიცოცხლე შექს აქ და თავარი პრობლემები არის აქ ერთდროულად. ყველაზე მაღალი უმშერობა ჯერ კიდევ არის მაინც აქ. ყველაზე მაინც უპერსპექტიობის განცდა რაღაც ფენაში, მათ შორის სამწუხაროდ ახალგაზრდობის, მაინც ჯერ კიდევ შემორჩენილია აქ. თუ ეს რაიონი ამოვა გაჭირვებიდან, ეს ნიშნავს, რომ დანარჩენი საქართველოს ამოვა გაჭირვებიდან. იმიტომ თქვენ ახართ მამოძრაებელი ძალა პროგრესის დღეს საქართველოსში. საერთოდ თბილისის გარეუბნები არიან მამოძრაებელი ძალა, საერთოდ სიტყვა გარეუბანი ჩემ ბავშვობიდან იყო რაღაცა სადღაც შორს და არაკომფორტული. ყველა განვითარებულ ქვეყანაში განვითარების ერთ-ერთი მთავარი კრიტერიუმი არის ის, რომ გარეუბანი არის უკეთესი ვიდრე ცენტრი. ჩვენი გარეუბნები მინიმუმ არ უნდა იყოს ნაკლები ვიდრე ცენტრი და მოვადრო და იქნება ბევრად უკეთესი და ყველა აქეთ გადმოვა და აქეთ წამოვა საცხოვრებლად და სამუშაოდ. აი ეს არის რისი თქმა დღეს მინდოდა მე თვითონ ვთქვი რომ უხელმძღვანელებ ამ ცენტრის მუშაობას და მე ნამდვილად არ მიხუმრია, რა თქმა უნდა მას იყოლება დირექტორის და ყველა სხვა. მაგრამ მე მინდა ამ ცენტრის ბაზაზე ყველა სხვა ცენტრისთვის სტანდარტი შექმნათ. რა თქმა უნდა, მე უხელმძღვანელებ ზოგადად ყველა ცენტრის მუშაობას. რა თქმა უნდა, ჩემთვის მნიშვნელოვანია ხალხის განამზადება. ჩვენ მნიშვნელოვანია რომ ყველა ის პროფესია ავიცვისოთ, ან ჩვენი ძველი პროფესიული ნიჭი განვაახოთ, რომელიც ქონდა, იმიტომ რომ ძალიან მარტივია. პრობლემა მარტო მუშაობაში კი არა, პრობლემა იმაშია, რომ ძალიან ბევრმა ჩვენგანმა ხელი ჩამოუშვა უკვე და სამუშაოს აღარეთებს. უკვე შეეგუა იმ პერსპექტივას, დილას გაღვიძებას და იმას, რომ წასასვლელი არსადა არა აქვს, რომ რეალურად შობლებს უყურებს ბავშვი და ბავშვებიდან ამ ფსიქოლოგიით იზრდება, შობელი უმუშევარია, შობელი უმწეოა, შობელი ელემენტარულ რაღაცას ვერ უკეთებს თავის შვილს. ეს არის ტრაგედია, მაგრამ ეს არ არის ტრაგედია, რომელიც არის გარდაუვალი. თუ ჩვენ შევქმნით ახალ სტანდარტებს, დარწმუნებული ვართ, რომ ერთხელა სამუდამოდ ეს უკვე დაგრჩება როგორც ძალიან ცუდი სიზმარი. ამიტომ ეს არის დასაწყისი. ჩვენ იგივეს ვაპირებთ სხვა ჩვენს ვაზისუბანში, ვარკეთილში, სამგორის რაიონში, ნუ ეს არის დაინაძალავის რაიონი, მაგრამ ნაძალადევის მეორე ნაწილში, ნაძალადევის ნაწილშიც იგივე გვაქვს სხვა საქართველოს სხვა урბანული ცენტრებისთვის. საქართველოსში ეს არის აღშენებლობის წელიწადი. ვინც რა უნდა ილაპარაკონ? გლანძღონ, გვაკრიტიკონ. სხვადასხვა გერები გამოსცენ. ჯობია გვაკრიტიკონ იმაზე, რასაც ვაკეთებთ, ხო? ვიღაცას არ მოწოს, ვიღაცამ თქვა რომ უი, ცუდად გააკეთეს იქ, რა ქვია, რა ვიცი, წყალი ჩამოვიდა, ან ბათქაში ჩამოცვიდა, ან არქიტექტურა არ მომწონს, ან ეს რას გავს? კი ბატონო, მაგრამ ეს რას გავს და ის რამეს გავდა, რომ არაფერი არ კეთდებოდა? რომ არაფერი არ შენდებოდა? შეიძლება არ მოგეწოს სუსი შენობა, მაგრამ საერთოდ რომ ნანგრევები იყო დარჩენილი, ეს უკეთესი იყო? სწორედ ამიტომ არის ეს ცენტრი ჩემთვის იმედი. და ამ ცენტრის არქიტექტურა დაიწუნონ. ამაში არის მთავარი. ფაქტია ის, რომ როცა გადავწყვიტეთ, შეიძლება ორ დღეში ქონდა პროექტი. და ეხა დაიწყება ლაპარაკი, რომ აი ეს ნაჩქარევად აკეთებენ ყველაფერს და ნაჩქარევად კი არ ვაკეთებ, ჩქარა ვაკეთებთ. იმიტომ რომ იმდენი დრო გვაქვს დაკარგული, რომ ყველა ამ სნობი, ცხვირაწეული ადამიანის გულს ვერ მოვიგე, მე ხო კარგად ვიცი.
რომ ისინი მარტო თვითონ არ ეცარაკეთებენ და სხვას რომ ინც აკეთებს აკრიტიკებენ. Და ჩვენ გვინდა რომ ჩვენ ცხარა გავაკეთოთ. Პირველ რიგში იმისაც რომ ვისაც საქმის კეთება აქ უნდა ხელი მოუმართოთ და გვერდზე დაუდგეთ და რაღაცნაირად ამოვიყვანოთ სიღარიბიდან.